ქალაქში გზებისა და შიდა ეზოების კეთილმოწყობის პროცესი გრძელდება ამ დროისთვის ეზოების პროფილის მოწყობა თბილისის ქუჩისა და ვაჟა ფშაველას ქუჩების შიდა ეზოებში მიმდინარეობს აღნიშნულ მონაკვეთზე ძველი ასფალტის საფარი უკვე მოიხსნა ეზოს პროფილის მოწესრიგების შემდეგ კი ეზოებში ახალი ასფალტის საფარის დაგების პროცესი დაიწყება 3800 კვადრატული ფართით 14568000 ლარის ღირებულებით დასრულდა სამუშაოები ტაშკენტის 5 ნომერში ასევე სამუშაოები განახლდება თავგორაშვილის ქუჩაზე დაახლოებით 4-5 დღის განმავლობაში მოასფალტება დაიწყება დაახლოებით 28-29 რიცხვიდან